ხელისუფლება არ გაქვთ ცუდ ყურადღებას. ხელისუფლება? ვინა ხელისუფლება? ხელისუფლება იყო მამაჩემი ცხონებული. ყურადღება, პატრონი არ ყავს დედამისას როგორ. მე 100 წელი გაშინო. მე ჰოტელში ხო არ ხარ? აი, ყველაფერს გებიცები. მე ცხონება მინახავს 70 წლის კაცი ვარ. ნაომარი, მე ვბრძოლი აფღანისტანში. ცუდად ხო არ ხარ? ეს რა ხდება? პატარა თოვლი მოდა 20 სანტიმეტრი. გზას არავინ არ წმინდავს. ვინ არის ჩვენი პატრონი, გამგებელი? რა ვიცი, ღარიბას სულ საქმე აღარ მაქვია, აი. მაგათი, ყველა სიკორიკე ვატირე მე სულ. ასე პირდაპირ გადაეცით ყველა სულ. რაო, რა რა ღარიბაშვილი სიკორიკე ვატირე მე. მდინარაძის რა დანარჩენი კობახიძის. სიკორიკე რა? სიკორიკე რა და რა ვიცი ახლა.